სამართლიანმა არჩევნებმა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ, რომლებიც 12 ივლისს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურზე სადამკვირვებლო მისიას ახორციელებდნენ, თელავის ნომერ 17 საოლქო-საარჩევნო კომისიაში რამდენიმე საჩივარი შეიტანეს. საია-ს თელავის ოფისში აცხადებენ, რომ მათი ორგანიზაციის მიერ დღეს საოლქოში დამატებით კიდევ 3 საჩივარი შევიდა, რომელიც საუბნო საარჩევნო კომისიების მიერ საარჩევნო დოკუმენტაციების ჩაბარების წესების დარღვევებს ასახავს. რაც შეეხება სამართლიან არჩევნებს, როგორც ორგანიზაციის თელავის კოორდინატორი აცხადებს, მათ მიერ მხოლოდ ერთი საჩივარი დაიწერა, საუბარია არასათანადო დალუქულ დოკუმენტაციაზე. ყველა საჩივრის განხილვა კი თელავის საოლქო კომისიაში მოხდება. ჩვენ მოგვიწია უბანზე 3 საჩივრის დაწერა, რომელიც ეხებოდა აქედან 2 საკონტროლო ფურცლის შევსების წესის დარღვევას, ერთი კი საარჩევნო გადასატანის საარჩევნო ყუთის გადატანის პროცედურებს, რომელიც ადგილზე არ დაკმაყოფილდა, ხდა გამოდინება იქ დასაჩივრებული იქნა საოლქო საარჩევნო კომისიაში. გარდა ამისა, გუშინ ჩვენს მიერ შემოტანილი იქნა 3 საჩივარი, რომელიც ეხება საუბნო საარჩევნო კომისიების მიერ საარჩევნო დოკუმენტაციის ჩაბარების წესების დარღვევას. 3 საჩივრის საფუძველზე გასაჩივრებულია 6 უბნის მიერ აღნიშნული პროცედურების დარღვევა და ამ საჩივრების განხილვაც მოხდება. ჩვენმა ორგანიზაციამ დაწერა ერთი საჩივარი საოლქო საარჩევნო კომისიის სახელზე. ეს საჩივარი ეხებოდა ნომერ 51-ე იღალთოს უბანს, რომელმაც ზემდგომ საოლქო საარჩევნო კომისიაში წარმოადგინა არასათანადო დალუქული დოკუმენტაცია. ეს იყო სარეგისტრაციო ჟურნალი და ჩანაწერთა წიგნი, რომელიც ხელზე იქნა ფაქტობრივად მოტანილი. იყო სხვადასხვა გადაცდომები, თუმცა ჩვენმა ორგანიზაციამ არ მიიჩნია საჭიროდ მათზე საჩივრის შემოტანა უბრალო მიზეზის გამო. ეს ასე ვთქვათ დარღვევები გავლენას ვერ მოახდენდა არჩევნების საბოლოო შედეგზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამაზე ორიენტაცია არ აგვიღია.